მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. მე კი მისი წამყვანი თამარ ბარბაკაძე გახლავართ. მოგვიანებით თქვენ შეძლებთ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვას საიტზე SK News-ში. რა არის რეაბილიტოლოგია? რა გავლენა აქვს მას ჯანმრთელი თუ სნეული ადამიანის სხეულის გაჯანსაღებაში და როდის უნდა მივმართოთ რეაბილიტოლოგის კაბინეტს? ამ საკითხებზე პასუხის გასაცემად დღეს ჩვენ სტუმრად დავპატიჟეთ კლინიკა სიცოცხლის ხის დირექტორი ბატონი კობა კაკაჩიშვილი. ბატონო კობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენი გადატვირთული გრაფიკის მიუხედავად გამონახეთ დრო და მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მენელს. მადლობა მოწვევისათვის. პირიქით მადლობთ. ბატონო კობა, რა არის რეაბილიტოლოგია? ეს ტერმინი რომ გაგვიმარტოთ, თუ შეიძლება. კი ბატონო, რეაბილიტოლოგია ეს ტერმინი ყოველთვის არსებობდა მედიცინაში, მაგრამ ექიმი რეაბილიტოლოგი ეს უფრო ბოლო წლებში შეიქმნა ესეთი სპეციალობა, ექიმი რეაბილიტოლოგი. რეაბილიტოლოგია არის მედიცინის დარგი, რომელიც შეისწავლის სხვადასხვა დაავადებების შედეგად ორგანიზმის დარღვეული ფუნქციების აღდგენას. ანუ როგორც ვიცით, პრაქტიკულად ყველა დაავადების დროს რაღაცა ფუნქცია ირღვევა ორგანიზმის დროს. ორგანიზმის სხვადასხვა ფუნქცია და აი ამ ფუნქციების აღდგენა შეისწავლის მედიცინის დარგი. რეაბილიტოლოგია. თუ შეიძლება რეაბილიტოლოგიის სფეროებზე როგორ ვისაუბროთ და ზოგადად ჯანმრთელ ადამიანსაც თუ შეიძლება რომ დასჭირდეს რეაბილიტოლოგი ექიმის დახმარება. სეგი რამდენადაც ძალიან ბევრია დაავადება, ასევე ძალიან ბევრი რამეს მოიცავს რეაბილიტოლოგია. აქ შედის, ну, რა თქმა უნდა, სამედიცინო სხვადასხვა მეთოდები, აქ შედის ფსიქოლოგიის სხვადასხვა მეთოდები, აქ შედის პედაგოგიკის მეთოდებიც, მაგალითად, აი ლოგოპედიას და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადში სამედიცინო რეაბილიტოლოგია მოიცავს სამ ძირითად სფეროს. პირველი არის კინეზოთერაპია, რომელსაც ადრე ძველ პერიოდში ვეძახდით სამკურნალო ფიზკულტურას. მეორე ეს არის ეს, რომელიც მთელ სოფლიოშია ასევე გავრცელებული, მასაჟი და ეგრეთ წოდებული ფიზიოთერაპია. ჩვენ შეგვიძლია გამავრცოთ ეს ყველა. დავიწყოთ კინეზოთერაპიით, ხო, ადრე ამას ვეძახდით სამკურნალო ფიზკულტურას. ეს არის სხვადასხვა ვარჯიშები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია გამოვჯანსაღოთ, აღვადგინოთ ორგანიზმის დარღვეული ფუნქცია. მეორე სფერო, როგორ ვთქვით, მეორე ნაწილი რეაბილიტოლოგიის, ერთ-ერთი კიდევ დიდი ნაწილი არის მასაჟი. მასაჟი არსებობს, ну, სხვადასხვა სახის მასაჟი არსებობს. ჯერ რომ ვთქვათ, არსებობს სამკურნალო მასაჟი და პროფილაქტიკური მასაჟი, ანუ აღდგენითი მასაჟი. სამკურნალო, როგორც სიტყვიდან გამომდინარეობს, ეს დაავადებულ ადამიანს სხვადასხვა დაავადებების დროს გამოიყენება მასაჟი. არსებობს ასევე პროფილაქტიკური მასაჟი, როგორც რელაქსაციური მასაჟი, ესევე მატონიზირებელი მასაჟი. ეს უკვე ჯანმრთელ ადამიანსაც, ну, საჭიროა, თუ რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელი მე ეკონომიურ შესაძლებლობებს გულისხმობ. ზოგადად რაში დაეხმარება ჯანმრთელ ადამიანს, ანუ გააჯანსაღებს სხეულს, ტონუსში მოიყვანს? რა თქმა უნდა, ააჯანსაღებს სხეულს, დაღლილობას ხსნის, ხშირ შემთხვევაში ხე ჩვენი დღევანდელი დღიდან იცით რა სიტუაცია, მუდმივ სტრესში ვიმყოფებით უმრავლესობა, ხო? აი ამ სტრესის მოხსნა, მოდუნება და სისხლის მიმარაგების გაუმჯობესება. სხვათაშორის არსებობს კოსმეტიკური მასაჟიც. ჩვენთან შედარებით ნაკლებად არის გავრცელებული, მაგრამ საზღვარგარეთ საკმაოდ მოთხოვნადია. გასაგებია. ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ სხვადასხვა პროფილის ექიმები პაციენტებს გადაამისამართებენ ხოლმე მასაჟზე. ხშირად პაციენტი დაბნეულია თუ ამა თუ იმ ჩივილით მივიდა ექიმთან და მან ის გადაამისამართა მასაჟის გასაკეთებლად. გთხოვთ, ანუ ჩვენს მსმენელს აუხსენით, რა მნიშვნელობა აქვს მასაჟს სხვადასხვა სნეულებების მკურნალობის დროს? კი ბატონო, იცით რა, სანამ მასაჟზე გადავიდოთ, მე კიდე ფიზიოთერაპიაზე არ ვილაპარაკე, რამოდენიმე სიტყვით ვიტყვირა, არის ფიზიოთერაპია და მე ერთად ამ ყველაფერზე და ექიმის გადამისამართებას და ასე შემდეგ. ესე იგი,
ფიზიოთერაპია, ესეც არის რეაბილიტოლოგიის ნაწილი, რომელიც მოიცავს სხვადასხვა ფიზიკური ფაქტორებით მკურნალობას. აი მაგალითად, ელექტროდენით მკურნალობას, ულტრაბგერით მკურნალობას, ლაზერით მკურნალობას, ჩვეულებრივი ფოტოთერაპია არსებობს, შუქით მკურნალობას და ასე შემდეგ. მაგნიტური ველით მკურნალობას და ასე შემდეგ. მათ შორის აი არის ესეთი ელექტროფორეზი, როდესაც ჩვენ დენით შეგყავს სამკურნალო ნივთიერებები ორგანიზმში. არა ინექციით, როგორც აი ნემსის სახით ინექციები კუნთებში, ვენაში და ამ შემთხვევაში შეგყავს კანიდან ელექტრული დენის მეშვეობით. არის ესეთი კიდევ ფონოფორეზი, როდესაც ულტრაბგერის მეშვეობით შეგყავს ორგანიზმში სამკურნალო ნივთიერებები. ესეთ მკურნალობი საკმაოდ ეფექტური, მაგრამ შედარებით ნაკლებად გამოიყენება ჩვენთან, რაც ალბათ მინუსია ჩვენი მედიცინის. ამ შემთხვევაში, როდესაც აი ამ ფიზიკურ მეთოდებს, ფიზიოთერაპიას ვიყენებთ, დენი ცალკე სამკურნალო მოქმედებას, თვითონ ელექტრული დენი აკეთებს, ახდენს სამკურნალო მოქმედებას თვითონ და ის ნივთიერება, რომელიც შეგყვანს დენის მეშვეობით, ის კიდევ თავის მოქმედებას. ამიტომ აქ არის კომბინირებული მოქმედება და საკმაოდ ეფექტური მეთოდია ფიზიოთერაპია. ეხლა თქვენ რომ მითხარით, რამდენად ეფექტურია? სხვადასხვა, რა თქმა უნდა, მასაჟსაც, ფიზიოთერაპიას, ან ყველა რეაბილიტოლოგიის მეთოდებს გააჩნია თავისი ჩვენებები და უკუჩვენებები, როგორც ყველა მკურნალობის მეთოდს. ჩვენება ეს ნიშნავს, აი რა დაავადების დროს უნდა ჩავატაროთ ეს მკურნალობა და უკუჩვენება ეს ნიშნავს იმას, როდის არ შეიძლება. იგივენაირად, აი მასაჟსაც გააჩნია ძალიან ბევრი უკუჩვენება. მაგალითად, კანის დაავადებები. კანის დაავადებების დროს მასაჟი არ შეიძლება. თქვა სოკოვანი დაავადება და რაღაც. ჩვენ შეიძლება გავამწვავოთ და ასე შემდეგ. იგივე ქრონიკული ძალიან მძიმე დაავადებების დროს მასაჟი, ფიზიოთერაპია აკრძალულია. ამიტომ, მაგრამ დაავადებათა უმრავლესობის დროს, დიდი უმრავლესობის დროს მასაჟი, ну, ყველა ეს რეაბილიტოლოგიური ყველა მეთოდები საკმაოდ მისაღები კი არა, აუცილებელიც არის და ძალიან ეფექტური. ასე ნევროლოგიას გამოყოფდი? ნევროლოგიაშიც მე შემიძლია დაგისახელოთ, ხო, აი მაგალითად ინსულტის შემდგომი პერიოდები, როდესაც დარღვეული აქვს ხო მოძრაობა, ცალხელს, ცალფეხს ვერ ამოძრავებს, ხშირად მეტყველებაც დარღვეული აქვს პაციენტებს, ხო? აი ამ დროს ძალიან ეფექტურია მასაჟიც, აი ხელის, ფეხის, ხო, ორგანიზმის მასაჟი. ამის გარდა ვატარებთ ელექტროსტიმულაციას. აი კუნთების აგზნებას ვაკეთებთ, რომლებიც რა ხდება, იცით, ამ ინსულტის შემდგომ ზოგიერთი კუნთების ტონუსი მომატებულია და ზოგიერთი კუნთების ტონუსი შემცირებულია. და აი ეს რომ აღვადგინოთ, შემცირებული ტონუსი აღვადგინოთ, გავაძლიეროთ, მომატებული კიდევ მოვადუნოთ. ამისთვის საჭიროა აი ამ მასაჟს ვაკეთებ, რელაქსაციო, ანუ მომადუნებელ მასაჟს იმ კუნთების, რომლებიც ტონუსიც მომატებულია და ვაკეთებთ ელექტროსტიმულაციას, ანუ ელექტრული დენით სტიმულაციას ვაკეთებთ იმ კუნთებს, რომლებიც ნაკლებად მოძრაობს და რომელიც მოდუნებულია. და სხვათა შორის ძალიან ეფექტურია ეს. ამასთანავე კინეზოთერაპიაც ტარდება და რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მეთოდია აი ამ აღდგენის დროს. კი. ჩვენ თქვით ეს ნევროლოგიაში, ხო, ნევროლოგია სხვა დაავადებებიც, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია აი ესეთი დაავადება, როგორც ძალიან გავრცელებული დაავადება, როგორც არის რადიკულიტები. აი თიაქარი, ხო? მალთაშორის თიაქარი, ან ხერხემლის თიაქარს ეძახიან, ხო, არასწორად. ხერხემლის მალებს შორის, ძვლებს შორის არის ხრტილოვანი დისკი. აი რომელიც ამორტიზაციას უკეთებს, ხო, არბილებს, მოძრაობებს. ხო და აი ამ ხრტილის ხდება თიაქარი გამოწევა. ხრტილის შედგება გარედან აქვს მკვრივი გარსი, შუაში არის შედარებით რბილი ქსოვილი, ხო? და აი ეს მკვრივი გარსი სადღაც რომელიღაც ნაწილში ირღვევა და გამოდის თიაქარი. აწובה, რომელიც აწובה ნერვს. ვიცით, ხო, ხერხემლის ორივე მხარეს გამოდის ნერვები. და აწובה იმ ნერვს და ეს იწვევს იმ ტკივილს, ეგრეთ წოდებულ რადიკულოპათიას, ხო, რადიკულიტებს. და აი ამ დროსაც ჩვენ გვაქვს ესეთი მეთოდები, მაგალითად, დაჭიმვა ხდება, ხერხემლის დაჭიმვა
იგივე მასაჟი, მსუბუქი, ელექტროფორეზი შეყვავს. Არის ესეთი ნივთიერება, კარიპაზი მიქვია, პაპაიას ექსტრაქტ შეიცავს, რომელიც შეყვავთ ელექტროფორეზით, აი დაზიანებული ხრტილის არეში, აი ხერხემალში, სადაც არის ეს თიაქარი, დისკის თიაქარი. Და ხდება სხვათაშორის ძალიან ეფექტურია და ხდება ყოველგვარი ოპერაციის გარეშე ხდება აღდგენა აი ამ ხრტილის. Და რა თქმა უნდა, ეხსნება ეს სიმპტომები, ეს ყველაფერი და იწვევს გამოჯანსაღებას პაციენტის, საკმაოდ ეფექტურია. Როგორც ისაუბრეთ, ალბათ დიდი როლი ექნება სამკურნალო მასაჟს სხვადასხვა ტრავმის შემდეგ გამოჯანმრთელების პროცესში, ან ფიზიკური მაგალითად მოტეხილობა და ასე შემდეგ. მოტეხილობების ხო და სხვადასხვა ესეთი ტრავმების შემდგომ რაღაც პერიოდი ადამიანს უწევს იმობილიზაცია, ხო, რაღაცა ორგანოს იმობილიზაცია ნიშნავს, რომ მოძრაობის შეზღუდვა. აი მაგალითად გიფსი აქვს დადებული ან სხვადასხვა ესე თაბაშირი ბოდიშით შეჩეული ვარ სამრუსულ სიტყვებზე. ხო და აი თაბაშირის თქვა სამი კვირა ერთი თვე აქვს ან მეტიც თაბაშირი, ხო? არა მოძრაობს იმ თქვა ხელს, ფეხს, ხო? ხდება კუნთების ატროფია, ხო? ფუნქციის. ამიტომ რომ აღდგეს და სრულფასოვნად აი ის ხელია თუ ფეხია თუ ის ორგანო რომ სრულფასოვნად აღდგეს, აუცილებელია მასაჟი. მათ შორის ხანდახან ელექტროსტიმულაცია, ხანდახან გვჭირდება სხვა მეთოდები. უამრავი სხვათა შორის ჩვენთან არის, მე შემიძლია ჩამოგითვალოთ თქვათ ფიზიოთერაპიის სხვადასხვა მეთოდები, რომლებიც არის. მაგალითად ელექტროფორეზი ვთქვით, ულტრაბგერით მოქმედება, ფონოფორეზი, ულტრაბგერით შეყვანა ამ წამლების, ამპლიპულს თერაპია. აქ მაგნიტური ველით ხდება ელექტროსტიმულაცია და სხვათა შორის ტკივილსაც აყუჩებს ზოგიერთი დაავადებების დროს. ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული დარსონვალიზაცია, სკანის დაავადებებზია საკმაოდ ეფექტური. ჩვენ გვაქვს კიდევ მრავალი თქვა ლაზეროთერაპია, ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული ტუბუს კვარცით დასხივება, ანუ აი მაგალითად ნუშურა ჯირკვლების ანთებას, გლანდებს რომ ეძახიან ხალხი, აი ქრონიკული, აი ამ ნუშურა ჯირკვლების დაავადებების დროს ხდება იქ დასხივება სპეციალური სხივებით და სხვათა შორის ძალიან ეფექტურია. გვაქვს ეგრეთ წოდებული, ისევ რუსულად მიღებული ხალხში ეს გასაგები რომ იყოს, UVC თერაპია, ანუ ультра მაღალი სიხშირის დენებით მაგნიტური ველით მკურნალობა და სხვა მრავალი. Ძალიან ხშირად ჩვილი ბავშვები, წლამდე ასაკის ბავშვის მშობლებს ურჩევენ ხოლმე რომ მიმართონ მასაჟის, იმიტომ რომ ანუ რაღაცა შეიძლება ჭარბი წონა იყოს ან სხვა რაიმე თანმხლები და ამ დროსაც დაბნეულია მშობელი, არ იცის რეალურად შეიძლება ბავშვმა იტიროს ან არესიამონოს ეს ყველაფერი და რამდენად მნიშვნელოვანია რომ შობელი მან გაითვალისწინოს პედიატრის რჩევა და მოაკითხოს რეაბილიტოლოგის კაბინეტს. ცით რას გეტყვით, არა მარტო სამკურნალო წლამდე ასაკის ბავშვებში, სამკურნალო მასაჟი კი ხშირად არსებობს ძალიან ბევრი დაავადებების დროს, მათ შორის როდესაც ფიზიკური განვითარება ცოტათი ჩამორჩება, კი აუცილებელია კი სამკურნალო მასაჟი, მაგრამ მე მეცაც ვიტყოდი, არის სიტუაციები, როდესაც თუ მშობელს აქვს შესაძლებლობა პროფილაქტიკის მიზნით ჩვილ ბავშვებს უტარდება მასაჟი და ძალიან ეფექტურია და მათი ფიზიკური განვითარება ბევრად უფრო ჩქარა და უფრო კარგად მიმდინარეობს. ამიტომ ჩვენს ქვეყანაში არსებული სოციალური ფონიდან გამომდინარე ცოტა ნაკლებად ხდება ეს, ხო, მაგრამ ну დაავადებების დროს აუცილებელი. აი მაგალითად გადაცილდა წელს ბავშვი და ვერ დადის და ასე შემდეგ, ხო? სულ რამოდენიმე პროცედურის შემდეგ ხდება უკვე იწყებენ სიარულს და ძალიან ეფექტური მეთოდი ერთიტყვით. უბრალოდ დაიწყებული იყო რაღაც პერიოდში და ეხლა ხდება აღდგენა ამ ყველაფრის. კი, აი წონის კორექციაშიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც განიგია მასაჟს და კი. ეგრეთ წოდებული ანტიცელულიტური მასაჟიც არსებობს საკმაოდ, კი, როგორც გითხართ, იგივე წონის კორექციაშიც და სხვა კოსმეტიკური მასაჟი არის მასაჟის ერთ-ერთი სახეობა.
სხვათაშორის სხვა სახეობებიც არსებობს მასაჟის, ეგრეთ წოდებული. აი ჩვენ ძირითადში, როცა ვლაპარაკობთ მასაჟს, გულისხმობთ კლასიკურ მასაჟს, ანუ ეგრეთ წოდებულ შვედურ მეთოდიკას, კლასიკური მასაჟის. ეს რომელიც მოიცავს ხელს მას, თელვა და ასე შემდეგ, ვიბრაცია და ესეთი, მაგრამ არსებობს მასაჟის სხვა მეთოდიკებიც, მაგალითად აღმოსავლური მეთოდიკები, მაგალითად წერტილოვანი მასაჟი, როდესაც ხდება აი ბიოლოგიურად აქტიური წერტილების მასაჟი და ამით ვახცევთ სამკურნალო ეფექტს. არსებობს კიდევ სხვა სახის, ძალიან ბევრი სახის მასაჟი არსებობს. ამიტომ ბოდით, თქვენ კი ისაუბრეთ ძალიან ბევრი სახის, ასე ვთქვათ, რეაბილიტოლოგიის კაბინეტს, რაც შეუძლია რომ შეთავაზოს პაციენტს, მაგრამ მოდით ახლა უშუალოდ გვითხარით, რის მიღება შეუძლიათ, რომელი სერვისის მიღება თქვენთან, თქვენ კლინიკაში ჩვენს მსმენელს და თუ არის ისეთი სერვისები, რომელსაც ანაზღაურებს სადაზღვეო კომპანიები. კი. აი კიდევ ძალიან ერთი გავრცელებული დაავადება, რომელსაც ქვია სკოლიოზი. სხვადასხვა მონაცემების მიხედვით, სხვადასხვა ავტორების მიხედვით 80-დან 90%-ამდე დაავადებული ამ დაავადებით ბავშვები. სკოლიოზი რას ნიშნავს? გამარტავ მსმენელისაც, უმრავლესობამ კი იცის ეს ყველაფერი. ეს არის ხერხემლის გამრუდება. სხვადასხვა მცირე გამრუდებები თითქმის 90%-ს აღენიშნება ბავშვების. ხო და აი ამ სკოლიოზით რეაბილიტოლოგიური ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებთ. იგივე ხერხემლის დაჭიმვა ხდება ელექტროსკოლიოზ ძირითადში დღევანდელი ჩვენი აი მედიცინა ფიქრობს, რომ სკოლიოზი იწვევს, ერთ-ერთი გამომწვევი ფაქტორია მალთაშორის კუნთების, ხერხემლის კუნთების ნაკლებად განვითარებულობა. ხო და ჩვენ ვაკეთებთ აი ამ ხერხემლის კუნთების, მალთაშუა კუნთების ელექტროსტიმულაციას და ხდება მათი განვითარება. აგრეთვე მასაჟი და ასე შემდეგ. აი სკოლიოზიც ერთ-ერთი ძალიან გავრცელებული აი რადიკულიტებთან, იმ ტრავმებთან. აი მაგალითად არის ესეთი დაავადებაც ძალიან განვითარებული, ну ძალიან არ არის საბედნიეროდ ნაკლებად გავრცელებული, მაგრამ საკმაოდ ესეთი რთულად სამკურნალო დაავადება, როგორიც არის ბავშვთა ცერებრალური დამბლა. აი ამ დროსაც საჭიროა რეაბილიტოლოგიის გამოყენება და სხვათაშორის გვაქვს ბრწყინვალე შედეგები. ესე იგი ჩვენს კლინიკაში მუშაობს ექიმი რეაბილიტოლოგი, არიან მასაჟისტები, ფიზიოთერაპიის სპეციალისტები. ესე იგი ვაკეთებთ კლასიკურ შვედურ მასაჟს, მათ შორის კოსმეტიკურ მასაჟსაც. სხვადასხვა დაავადებები შემიძლია ჩამოგითვალოთ, მაგალითად აი სხვადასხვა, ну ალბათ საათები მოგვიძებს ლაპარაკი ყველა დაავადებები იმის გადა რაც თქვი. აი მაგალითად სახის ნერვის ნევრალგია, აი როდესაც აი სახე აქვს ამ მხარეს გაწეული, ძალიან ეფექტურია ამ დროს ფონოფორეზი, ამპლიპულს თერაპია, მაგნიტური ვერით UVC თერაპია, ანუ ультрамагали сихшириз денებით და მაგნიტური ველი თერაპია და ასე შემდეგ. ხანდახან საჭიროა ხოლმე სახის მასაჟიც. ნუ ახალშობილებზე ვილაპარაკეთ, ბავშვთა ცერებრულ დამბლაზე ვილაპარაკეთ, სკოლიოზზე ვილაპარაკეთ, რადიკულიტებზე ვილაპარაკეთ და ნუ იგივე სხვადასხვა ყელყურცხვირის დაავადებების დროს, კანის დაავადებების დროს და რა ვიცი, ნუ პრაქტიკულად იგივე ტრავმების შემდგომ აღდგენითი თერაპია, ინსულტების დროს, სხვათაშორის ჩვენთან ნაკლებად არის აი სხვა მაგალითად ინფარქტების შემდგომ სამკურნალო ფიზკულტურა და რაღაც ამ სფეროში, ახაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ნაკლებად გვაკითხავენ აი ესეთი დაავადებების დროს. სხვათაშორის პრაქტიკულად ყველა შინაგანი დაავადებების დროს არის რაღაცა მასაჟის მეთოდიკები და მათ შორის კინეზოთერაპიის მეთოდიკები, ანუ ეგრეთ წოდებული ადრე რომ ვეძახდით სამკურნალო ფიზკულტურის მეთოდიკები, რომლებიც საკმაოდ ეფექტურია. არ არსებობს პრაქტიკულად მედიცინის სფერო, რომელშიც არ გამოიყენება ეს რეაბილიტოლოგიის მეთოდები და რომელშიც აი ეგრეთ წოდებულ
კლასიკურ მედიკამენტურ მკურნალობას, რასაც ყველანი მიჩვეული ვარ და მკურნალობას ვეძახით მხოლოდ წამლის მიღებას, ხო? და ამის გარდა, ან ოპერაციას, ქირურგიულ ჩარევას, ხო? ამის გარდა, აი ეს რეაბილიტოლოგიის, ეს ფიზიოთერაპია იქნება, მასაჟი იქნება თუ კინეზოთერაპია, არანაკლებ ეფექტურია, ხანდახარ ბევრად უფრო ეფექტურია და ამიტომ კომპლექსურად უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გამოყენება. მაგრამ ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, ექიმის დანიშნულებით. აი მაგალითად, სხვადასხვა მწვავე, იგივე რადიკულიტის დროს, მწვავე რადიკულიტის დროს არ შეიძლება ფიზიოთერაპიის ჩატარება. ამიტომ ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს ექიმის დანიშნულებით. კიდევ ერთ რაღაცას ერთი რამეა სათქმელი, რომ ძალიან ბევრმა არ იცის, რომ არსებობს ჩვენთან რეგიონში აი ყველა პრაქტიკულად ყველა ფიზიოთერაპიის მეთოდი რომ ქონდეს ეს მხოლოდ ჩვენთან არის, ხო? მასაჟისტებიც ოფიციალურად რეგიონში არცერთ სამედიცინო დაწესებულებას არ აღყავს რეგიონში. მეგულისხმობ ჩვეულებრივი დიპლომირებული და არა თვითმარქვია სპეციალისტებს არ გულისხმობ. ამიტომ არიან ერთეულები, რომლებიც სახში რაღაცას თავისთვის რაღაცას აკეთებენ, მაგრამ დიპლომირებული, განათლებული, ნამდვილად სერტიფიცირებული ეს რეაბილიტოლოგები და ეს არ არის, ამიტომ ბევრმა ექიმმა არც იცის, რომ აი ეს არსებობს ჩვენთან რეაბილიტოლოგიის სფერო. აი სადაზღვეოზე მინდა რომ ჩაგეკითხოთ კიდე. სადაზღვეოსთან დაკავშირებით კი არსებობს, გააჩნია პაკეტს, რა პაკეტით არის დაზღვეული. ანუ არის, რომ ზოგიერთი ითვალისწინებს. უმრავლეს შემთხვევაში საუბედუროდ ეს ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ საუბედუროდ უმრავლეს შემთხვევაში სადაზღვე კომპანიები არაფინანსებენ, მაგრამ არის, თუ შედარებით ესეთი ნორმალური პაკეტი აქვს სადაზღვეო, ზოგიერთი სადაზღვე კომპანია აფინანსებს როგორც მასაჟს, ასევე ფიზიოთერაპიას, კინეზოთერაპიას. ხშირად არასამთავრობო ორგანიზაციები აფინანსებენ ხოლმე. ეს ალბათ გააჩნია ადამიანის რაიონის მუნიციპალიტეტი, მაგალითად აი ახალციხისა არაფინანსებს, მაგრამ ადიგენის და ასპინძის მუნიციპალიტეტები ხშირად აფინანსებენ ხოლმე. გასაგებია სოციალურ მდგომარეობიდან გამომდინარე, ხშირად ფინანსდება გააჩნია ხო სოციალურად დაუცველ პაციენტებში, მაგალითად ჯანდაცვის სამინისტროს ეგრეთ წოდებული რეფერალური პროგრამა აფინანსებს ყავდა რამოდენიმე პაციენტი, მაგრამ სოციალურად დაუცველები იძულებით გადაადგილებულ პირებს, აი მათ უფინანსებს ჯანდაცვის სამინისტროც. ნუ არის დაფინანსების სხვადასხვა წყაროები არსებობს საკუთარი ჯიბის გარდა. საბედნიეროდ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კობა საინტერესო საუბრისთვის. ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო კითხვას გავეცით ჩვენი ეთერიდან პასუხი და მივაწოდეთ ჩვენს მსმენელს ყურადღებ პასუხები. თქვენ კი შეგახსენებთ, რომ თქვენ უსმენდით რადიო სამხრეთის კარიბჭეზე გადაცემას ექიმი გვირჩევს. დღეს ჩვენი სტუმარი იყო კლინიკა სიცოცხლის ხის დირექტორი ბატონი კობა კაკაჩიშვილი. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. გემშვიდობებით.